разом і чефа віддям. Ხორი სამოციქულო ეკლესიაზე იმობ შობას. დიდი დღესასწაულა ჩვენი ერისთვის და ამ დღესთან დაკავშირებით ყველას ვულოცავ, გუსურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ყველაფერს კარგს. დღეს ჩვენი სომხური ეკლესია აღნიშნავს შობას. მინდა ყველას მიულოცო ეს დღესასწაული და ღმერთმა ის იქნას, რომ მთელ ჩვენ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, ჯანმრთელობა და მთავარია, რომ ერთმანეთს გაუგონ ადამიანები.